ბასტიბუბუ დაბადების დღის ცენტრი. აქცია თქვენი შვილის ოცნება რეალობად და მოუწყვეთ დაუვიწყარი შეხვედრა ბასტიბუბუს გმირებთან. ბასტიბუბუ დაბიდუბი არის ადგილი, სადაც თქვენი პატარების დაბადების დღე იქცევა დასამახსოვრებელ მოგონებად. ყველასაგან განსხვავებული პავილიონები და მხიარული დოდები უზრუნველყოფენ თქვენი პატარების მოგზაურობას ზღაპრულ სამყაროში. ჩვენთან გელით 2-საათიანი მრავალფეროვანი და ასაკზე მორგებული პროგრამა. ენერგიული მხიარული წამყვანები და უამრავი სიურპრიზი. ჩვენთან ფუნქციონირებს ორი დარბაზი, 1-დან 6 წლამდე და 6-დან 16 წლამდე ბავშვებისთვის და მოზარდებისთვის. გელოდებით!